სამწუხაროდ ჩემს ოჯახს ძალიან დიდი გამოცდილება აქვს სიმციმნისთან ბრძოლის. ანუ ის არ იყო ჩვენს ოჯახში პირველი შემთხვევა და ამავე დიაგნოზზე დაკარგული მყავს მე, და და ძმა. როცა ოჯახში გაქვს ეს სტატისტიკა და სხვისი სტატისტიკა უკვე რაც გვერდებზე ქვეყნდება, ჩვენთვის უკვე უბრალოდ შაბლონური სტატისტიკაა. მე ვიყავი მესამე, ვისაც დაიმართა, მაგრამ ჩემს დროს უკვე მედიცინას ჰქონდა მეტი მზაობა და მეტი შესაძლებლობა იმისთვის, რომ იმ ცუდი სტატისტიკის ნაწილი და იმ ტრაგიკული ისტორიის ნაწილი არ გამხვდარიყავი, რაც უკვე ჩემ მშობლებს ჰქონდათ გავლილი და რაღაცნაირად პირველი ნათელი წერტილი და ნათელი გადარჩენა აღმოჩენილიყავი ჩემებისთვის. ის რომ მედიცინა ვითარდება, არის ძალიან მაგარი. ის დიაგნოზები, რომლებიც მკურნალობას არ ექვემდებარება, მინიმუმ იმაზე მაინც ზრუნავენ, რომ სიცოცხლის ხანგრძლივობა იქნას გახანგრძლივებული და ესეც ძალიან მაგარია. და კიდევ უფრო ძალიან მაგარი იქნება თუ ამის პირდაპირი შესაძლებლობა ექნება ხალხს.